Se scoria che ne moi picre. Ara, ara pitar shempoas. Prima se zoda su. Sigareti argak. Che me uvle pirlat ro movida sakhshi, kho uqurebda atvalierebda. Anuga. Ragatsa makhamas. Vaime. Isav sheba khada. Mes tserili vinakhe 40 tselitsadi. Ragatsnera daikarga. Ახა თქვენ ეს წერილი. დატო ანდერ. მის მოდრეკილი გეხვეწებით. ამ ქალაქში ცხოვრობს დედა, რომელმაც შვილის გადასარჩენად შვილი გააჩინა. წყალი. წყალი უმტანთ რა. და რა ვთქვი, აა, კლიპის პრემიერა ნანუკაშაუში. შემოდგომა. კარი ანდრი. ხომ გესმის? Nanuka Show, Gustavioze. Istoria romelic ragatsi zalian gavs filmis scenars.